იათა თქმანი, ქვათანთგებანი, ქვათანთმგებელთა ზეზიარება, ეს მიწერია მე სათაურად. შემდეგ ფურცლები ასე გრძელდება. აქ იწერება იათა სმენა, სულის ანბანი, ცნობიერება. ეს ხომ ასია? ეს ფურცლებია ნებათა აღქმის სულის დიდება. თუ წაიკითხე, თუ მოისმინე, შენ აღასრულე სულის განგება, შალე ფურცლები სიყვარულისა, ან ნიენათა ცნობიერება. ეს ხომ ცხადია, კვლავ იწერება, ანბანი ენა მცნობიერება, ანბანი ენა სულის ნათება, ნებათა სმენა ჰაეროვნება, სულის კარნახნი ღვთაებრიობა, ანი განგება ზეციერება, სულის სიცოცხლე სმენა დიდება, აღსრულებანი სულთა ხქმის მცნება, თქმანი განგება ზეზიარება, ასული არის აღიარება, ჰაეროვნება სულის ძალა სიყვარულისა, ჩურჩულის სმენა ნათელდიდება, ზიარებანი ქვათანთ განგება, ქვათანთ ფურცელი აღიარება, დროჟამის მცნება წამიერება. ელი სინათლე ნათლიერება, სანთელი ელი სინათლე ნათლიერება, ცოდნათა სმენა ზექადაგება. ეს მიწერი, ეს ხომ ასია და არაფერი მე არა მკითხო. ეს მიწერია ისე ვისა ვარ, კვლავ იწერება ხმანი კარნახნი აღესრულება, არ დასრულდება ეს ფურცლები, შენ ეს იცოდე. ოთხი ფურცელი მე დავტოვე, ჩემდ ცარიელი. ეს ხომ ცხადია, მე იქ წერას კვლავ გავაგრძელებ, მიასახედავ ჩანახატებს სულის დიდების. ეს ხელმოწერა შენ დააკვირდი თუ რა წერია.